სიონში საკურთხეველთან ახლოს არის ერთი საფლავი, რომელიც ეს რამდენიმე წელია განსაკუთრებით იპყრობს ყურადღებას. მასზე საგანგებო დგას შანდალი და იმკობა ხოლმე ყვავილებით. ესაა საფლავი კათოლიკოს ამბროსი ხელაიასი, რომელიც 1995 წელს შეირაცხა წმინდანად. არსებობს მისი ხატები, ლოცვები, ასევე სტატიები, ფერწერული ტილოები, მოკლე მეტრაჟიანი ფილმი. არის კიდევ ერთი ფრაზა, რომელიც უმალ გახსენდება, რომელიც კათოლიკოსმა სასამართლო პროცესზე წარმოთქვა და მთელ მის ცხოვრებას ახასიათებს. სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული საქართველოს, გვამს კი რაც გნებავთ ის უყავითო. უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი, ერისკაცობაში ბესარიონ ხელაია, დაიბადა 1861 წელს ზუგდიდის მაზრის სოფელ მარტვილში. დაწყებითი განათლება სამეგრელოს სასულიერო სასწავლებელში მიიღო. შემდეგ სწავლობდა თბილისის სასულიერო სემინარიაში. ამ პერიოდში დაოჯახდა. 1887 წელს სოხუმის ეპისკოპოსისგან იკურთხა მღვდლად. მსახურობდა სოხუმში, ახალ ათონსა და ლიხში. ებრძოდა რუსიფიკატორულ პოლიტიკას აფხაზეთში. გამოდიოდა პრესაში იმ პირთა წინააღმდეგ, ვინც აფხაზებს ქართველთა სიძულვილს უნერგავდნენ. 1896 წელს დაქვრივდა. ამბროსი ხელაიას მეუღლე გახდათ კესარია მერჩულე და მათ ყავდათ 3 შვილი, უფროსი ნინო, შუათანა სანდრო და უმცროსი ანა. ეს გახდათ ჩემი ბებია. კესარია გადაყვა სწორედ ანას მშობიარობას, სრულიად ახალგაზრდა 23 წლისა იყო და დაკრძალული არის ილორის ეკლესიაში, სამრეკლოში, უბრალოდ. მე მახსოვს ყოველ წელიწადს, როდესაც ჩვენ მივდიოდით ხოლმე სოხუმში, ამბროსი ხელაიას ვაჟთან, სტუმრად, ესე იგი მამაჩემის ბიძასთან, აუცილებლად ილორში გავჩერდებოდით ხოლმე და დავანთებდით ბებიას საფლავზე სანთლებს და ასე ჩავდიოდით სოხუმში. ეს იყო აუცილებელი რიტუალი ჩვენი ოჯახისა. და რა სამწუხაროა, რომ ეხლა ეს საშუალება პირადად მე არ მაქვს. გადმოცემით ვიცი, რომ ამბროსი ხელაია იყო ძალიან კარგი მამა. დაობლებულ შვილებს ის ყოველთვის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა და რაც მთავარია, სადაც კი მიდიოდა, გადასახლება იყო ეს თუ ყაზანში სასწავლებლად წასვლა, ყოველთვის თან ყავდა შვილები. არ გააშვილა, ასე ვთქვათ, არ გააძიძა უმცროსი ქალიშვილი, გვერდიდან არ მოუცილებია, სტარაე რუსაში, როდესაც ის გადასახლებაში იყო, ჩემი ბებია იქ ცხოვრობდა მასთან ერთად, იქ სწავლობდა და ბუნებრივია, რომ რუსულად ჰქონდა განათლება მიღებული და უკვე როდესაც საქართველოში დაბრუნდა, აი სწორედ მერე მოკიდა ქართული სწავლა საფუძვლიანად ხელი. 1897 წელს 36 წლის ასაკში ჩაირიცხა ყაზანის სასულიერო აკადემიაში. სწავლის დროს აღიკვეცა ბერად. დაწერა დისერტაცია თემაზე ქრისტიანობის ბრძოლა ისლამთან საქართველოში. 1902 წელს აიყვანეს არქიმანდრიტის ხარისხში და დანიშნეს ჭელიშის მონასტრის წინამძღვრად. არქიმანდრიტმა ამბროსიმ დიდად იღვაწა ჭელიშის მონასტრის აღორძინებისათვის. აქ აღმოაჩინა მოქცევაი ქართლისაის ეგრეთ წოდებული ჭელიშული ხელნაწერი, აგრეთვე წმინდა სახარება, შემდგომში ჭელიშის ოთხთავის სახელი ცნობილი. აი ერთი მდროინდელი ჩანაწერი. მამა ამბროსი სულ წელიწადი არ არის, რაც აქ წინამძღვრად გამოამწესეს. მაგრამ ღვთისა და კაცის მოყარე ადამიანისათვის ეს დროც საკმაო ყოფილა, რომ წრფელი გულით შეეყვარებია ხალხს. ღვთის ენაპირი ასხიაო, ამბობდნენ იქაურები. ჯერ მაგისთანა არავინ მოსულა, გარც მაგ დაუცვილისთანა ქადაგება გაბუბონია. 1904 წელს თბილისში სინოდური კანტორის წევრად და ფერისცვალების მონასტრის წინამძღვრად დანიშნეს. იბრძოდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისთვის. ამისთვის 1905 წელს რუსეთში გადაასახლეს. 1908 წელს ახალი ბრალდება წაუყენეს. თითქოს ეგზარქოს ნიკონის სიკვდილში მიიღოს მონაწილეობა. 1911 წელს გაამართლეს, მაგრამ არ მისცეს საქართველოში ჩამოსვლის უფლება. ამ პერიოდში ამბროსი ხელაია ნოვგოროდის გუბერნიის ქალაქ სტარაია რუსას მონასტრის წინამძღვრად დაინიშნა. გადიოდა წლები. ამბროსი გამუდმებით საქართველოში დაბრუნების ნებართვას ითხოვდა, მაგრამ ამაოდ. რუსეთისთვის ის მეტისმეტად საშიშ ძალას წარმოადგენდა. ამასობაში კი საქართველოს მოსახლეობის ერთ ნაწილში გავრცელდა აზრი, თითქოს და არქიმანდრიტი რუსეთში მხოლოდ იმიტომ რჩებოდა, რომ მას იქ შესანიშნავი საყოფაცხოვრებო პირობები ჰქონდა შექმნილი. 1915 წელს გაზეთ საქართველოს ერთ-ერთ ნომერში გამოქვეყნებულ სტატიაში
ამბროსი ხელაია ამგვარი პიროვნებების გასაგონად საჯაროდ აცხადებდა. მე მინდა გაგაცნოთ ნაწყვეტი აღნიშნული სტატიიდან. საზოგადოდ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი და ვიქნები იმისა, რომ ქართველმა კაცმა ნებით მიატოვოს თავისი სამშობლო მხარე, თუნდაც სხვაგან მას პირადი წარმატება და კეთილდღეობა მოელოდეს. ზოგიერთნი მე ბედნიერად მთვლიან, რომ მოვშორდი საქართველოს და ვითომ მატერიალურად კარგად მოვეწყე. მათ ალბათ ჯერ არ გამოუცდიათ მარტოობა სულისა. არ გამოუცდიათ ის სიმწვავე, რასაც განიცდის სამშობლოდან გადახვეწილი. მართლაც საოცარი სიტყვებია, საიდანაც შესანიშნავად იკვეთება ამბროსი ხელაიას მთელი სულიერი სამყარო. 1917 წლის დასაწყისში აღსრულდა ქართველი ხალხის დიდი ხნის ოცნება. საქართველოს ეკლესიამ საუკუნეზე მეტი ხნის წინ დაკარგული ავტოკეფალია აღიდგინა. ხოლო იმავე წლის სექტემბერში განართულ საეკლესიო კრებაზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად დიდი ქართველი სასულიერო მოღვაწე კირიონ მეორე აირჩიეს. ამბროსი ხელაიას ჯერ ჭყონდიდის, მერე კი ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტად აკურთხებენ. 1921 წლის 14 ოქტომბერი მიტროპოლიტი ამბროსი არჩეულია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად. თქვენ კადრში ხედავთ ინტრონიზაციის დღეს გადაღებულ უნიკალურ ფოტოს. სიცოცხლის ბოლოს ის იტყვის: კათოლიკოზობა თავისთავად არ არის ბედნიერება. როცა კათოლიკოზობაზე არჩევის შემდეგ ამბიონზე ავდიოდი, მე განვაცხადე, რომ მე ავდივარ გოლგოთაზე. ეს წინასწარმეტყველება გამოდგა. საქართველოს გასაბჭოებიდან გასულია დაახლოებით 7 თვე. ეკლესიის დევნის, ქართული ენის უფლებების შეზღუდვის და ისტორიული მიწების სხვათა განკარგულებაში გადაცემის გამო აგზავნის დოკუმენტებს ხელისუფლების სხვადასხვა ინსტანციაში. უშედეგოდ 1922 წელს აგზავნის მოწოდებას გენუის საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც წერს: ერს უგმობენ და არტმევენ მშობლიურ ენას, უბილწავენ ეროვნულ კულტურას, დასასრულ მას უბღალავენ წმიდათა-წმინდას, სარწმუნოებრივ გრძნობას. კათოლიკოსი გმობს იმ ყოვლად შეუფერებელ ექსპერიმენტებს, რომელსაც ახდენენ ქართველი ერის ზურგზე და ითხოვს საქართველოდან წითელი ჯარის გაყვანას და რეფერენდუმის მოწყობას. გენუის საერთაშორისო კონფერენციაში 34 სახელმწიფოს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ოფიციალურად კონფერენციის მიზანი იყო ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ეკონომიკური აღდგენის საშუალებათა გამონახვა. სინამდვილეში კი კონფერენცია მიზნად ისახავდა, რათა ნედლეული მდიდარი რუსეთი დაბრუნებულიყო საერთაშორისო ბაზარზე. ლენინის საბჭოთა მთავრობას თავის თავზე აეღო მეფისა და დროებითი მთავრობის დროინდელი ვალების დაბრუნება, რაც 18,9 მილიარდ ოქროს მონეტს შეადგენდა. ყოველივე ამის გამო კონფერენციის მონაწილე დიდი სახელმწიფოები პატარა დაპყრობილი საქართველოს გულისთვის რუსეთს არ დაუპირისპირდებოდნენ და აკი არც დაუპირისპირდნენ. კათოლიკოს პატრიარქის მემორანდუმი მათ უშუალო დღის წესრიგში არც კი შეიტანეს. უფრო მეტიც, გენუაში საერთოდ არ მიიწვიეს საქართველოს ემიგრანტული მთავრობა. კათოლიკოს პატრიარქის მემორანდუმი წაიკითხეს კონფერენციის დელეგატების ერთ-ერთ სხდომაზე, რომელზეც არ მოწვეულ სახელმწიფოთა განცხადებები განიხილეს. მართალია, მემორანდუმს დიდი გამოხმაურება მოჰყვა საერთაშორისო მასშტაბით, როგორც პოლიტიკურ წრეებში, ასევე პრესაშიც, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოსთვის მას რეალური დადებითი შედეგი არ მოუტანია. პირიქით, ამის შემდგომ მიმართვის ავტორის დევნა შევიწროება საბჭოთა ხელისუფლების მხრიდან კიდევ უფრო გაძლიერდა. კათოლიკოს პატრიარქს და საკათოლიკოსო საბჭოს 9 წევრს აპატიმრებენ. ბრალდება 4-ია: კონფერენციისადმი მემორანდუმის გაგზავნა, ეკლესია მონასტრებში დაცული საგანძურის გადამალვა, საეკლესიო ქონების სააღრიცხვო წიგნების არასწორი წარმოება და სამხედრო ტაძრის, რომელიც დღევანდელი მთავრობის სასახლის ტერიტორიაზე იყო, კომკავშირისადმი გადაცემის პროცედურაში საპატრიარქოს წარმომადგენლის გამოუცხადება. გთავაზობთ რამდენიმე ამონაწერს სასამართლოს ხდომების ოქმებიდან. თავმჯდომარე: მემორანდუმში ნათქვამი გაქვთ, რომ ქართულ ხალხს არტმევენ მიწა წყალს და ურიგებენ სხვა ერებს. დამისახელეთ რა წაართვეს ხალხს და ვის რა გადასცეს. ამბროსი: არამც თუ მიწა წყალი, ხალხის გადაცემულია სხვა ერებზე. ეს დამტკიცდება მაშინ, როდესაც მომიტანთ საქართველოს რუქას და თუ ასეთი გზით დამტკიცება სასამართლო შეხედულების საჭირო არ არის, მაშინ გავჩნდები. პროკურორი ოკუჯავა: დამისახელეთ რომელი საბუთის ზალით წაერთვა საქართველოს დამოუკიდებლობა. ამბროსი: ინტერვენციით. პროკურორი მაჭავარიანი: რელიგიურია თუ როგორი თქვენ მიერ გენუის კონფერენციისადმი გაგზავნილი მემორანდუმი. ამბროსი: რელიგიური და თუ პოლიტიკური მიმართულებაც მიიღო, ეს გამოწვეულია არსებული მდგომარეობით. პროკურორი მაჭავარიანი: ტერიტორიის საკითხის შესახებ პოლიტიკურია თუ რელიგიური. ამბროსი: პოლიტიკურიც და რელიგიურიც, რადგან ტერიტორიის დაკარგვა ეკლესიისათვის. პარალელურად გაზეთებში თითქმის ყოველდღიურად შუქდება სასამართლო პროცესი, სათაურით კათოლიკოს ამბროსის და მისი ძმების გასამართლება, სადაც არაერთხელა აღნიშნული, ბრალდებულთა შემოყვანის დროს დარბაზში გაისმის ხმები, ძირს ამბროსი, ძირს კონტრრევოლუცია, სიზღი ამბროსის.
სხდომები წყდება, რადგან მუშა მოსამსახურეები იყრიან თავს გარეთ და გაიძახიან: მოგვეცით, ჩვენ გავასამართლებთ მუშათა კლასის მოღალატეებსო. იწერება კადნიერი ლექსები, სტატიები. მაგალითად, ბრალდებულნი თავს დამნაშავედ არ ცნობენ. ისინი ხომ ჩვეულნი არიან თვალთმაქცობას, ტყუილს, ინსინუაციებს. ისინი ხომ მოვაჭრენი არიან სიმართლით და სინდისით. როდესაც პატრიარქი ტოვებს სასამართლო შენობას, საგანგებოდ მოწვეული კომკავშირელები მას კვერცხებს ეცვრიან. და ყოველი ამის შემდეგ კათოლიკოსი ამბობს საბოლოო სიტყვას, სადაც ნიშანწყალიც არ ჩანს ნანახი უმადურობისა. პირიქით, ესაა სიტყვები ერის პატრიარქისა, რომელიც სიკვდილის საშიშროების წინაშეც იბრძვის, ზრუნავს და უყვარს. ნუ თუ ჩემი გამოსვლის წინამდეგი იქნება ქართველი ერის მშრომელთა უმრავლესობა, რომლის ინტერესებისთვის მინდოდა შემეწირა ჩემი თავი და ჩემი პირადი ინტერესები კიდევაც შევწირე. არა, არ დავიჯერებ. და კვლავ, გლეხობა, რომლის წინაპრების სისხლითაა მოწყული სამშობლოს ველმინდვრები, მუდამ იქნება თავისი სამშობლოს მოსიყვარულე და მისი თავისუფლების იდეის დამცველს არასოდეს არ შეიძულებს და არც გადაიკიდება. გთავაზობთ რამდენიმე ამონაწერს მისი საბოლოო სიტყვიდან ძირითად ბრალდებებთან დაკავშირებით, რაც ეკლესიური აზროვნების ერთგვარ ნიმუშად შეიძლება ჩაითვალოს. ჩვენ ღვთისმსახურნი, ქრისტიანულ სწავლა-მოწყლების მიხედვით ვალდებულნი ვართ დავემორჩილოთ ხელმწიფებასა მას უმთავრესისასა, აპარაკია მთავრობაზე. რადგან ხელმწიფებასა შინამყოფნი, მსახურნი ღმრთისანი არიან, მათთვის უნდა ვილოცოთ და მათზე არ ვთქვათ ბოროტი. მაგრამ ბოროტისა არათქმა იმას არ ნიშნავს, რომ მათ მოქმედებას კრიტიკის თვალით არ შევხედოთ, მათი შეცდომები არ აღვნიშნოთ. თუ ვხედავდი ეროვნული მოსპობის საშიშროებას, მოვალე ვიყავი ხმა მომეღო. საეკლესიო განძის დამალვის ბრალდებაზე ამბობს: მე მსახურობდი სოხუმში და ნივთების დამალვა მოხდა უჩემოდ. მაგრამ მართლაც რომ ყოფილიყავი დამალვის მონაწილე, მაშინაც ვერ ჩავთვლიდი ჩემს თავს დამნაშავედ, ვინაიდან სამრევლოება მოვალე იყო ეზრუნა ეკლესიის ქონების დაცვისათვის და უხსოვარი დროიდან არეულობის და მტრების შემოსევის დროს მიმართავდნენ ამ საშუალებას. თქვენი წინადადება, ლაპარაკია ეკლესიის კომკავშირისთვის გადაცემაზე, ჩვენთვის მიუღებელი იყო, ვინაიდან ამის მიღებით ჩვენ გავხდებოდით ღვთის დადგენილებისა და სარწმუნოების მოღალატენი. ეს არის და ეს. და ბოლოს, როგორც ჩვენ წინაპრებს ტკბილად მიეჩნდათ სამშობლოსა და სარწმუნოებისათვის ტანჯვის მიღება, აგრეთვე ჩემთვისაც ტკბილი იქნება ის სასჯელი, რომელსაც მიმიჯის უზენაესი სასამართლო მშობლიური ეკლესიის და ერის თავისუფლების დაცვის მიზნით ხმის ამოღებისთვის. ეს იქნება დაგვირგვინება იმ ჯვრისა, რომელიც ჩემგან ნატვირთია და ვატარებ ჩემი ცხოვრების თითქმის 37 წლის განმავლობაში. არც ერთი ბრალდებული თავს დამნაშავედ არ ცნობს. კათოლიკოს ამბროსის განაჩენი ითვალისწინებს სიკვდილით დასჯას, მაგრამ ხცოვანი ასაკის გამო უშჯიან თავისუფლების აღკვეთას 8 წლამდე სასტიკი იზოლაციით და მთელი ქონების კონფისკაციით. 1924 წლის ბოლოს გამოცემული ამნისტიით სასჯელს უხსნიან. ქონების კონფისკაციის შემდეგ, როგორც ჩანს, ფაქტიურად არაფერი დარჩა ჩვენს ოჯახში პატრიარქის ნაქონი. მხოლოდ რამდენიმე ნივთი, ფოტოები და ერთი ხელნაწერი, რომელიც სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა. ბებიაჩების გარდაცვალების შემდეგ იპოვა მამამ ეს ხელნაწერი სრულიად შემთხვევით გადამალული ოჯახში. ბუნებრივია, რომ იშვიათად ახსენებდა ბებიაჩემი მამას გასაგები მიზეზების გამო ეშინოდა ცხადია, მაგრამ უფრო ხშირად ბებიას მონაყოლს მე მამისგან ვისმენდი ხოლმე და აი სწორედ მამაჩემისგან ვიცი, რომ როდესაც შვილები მიდიოდნენ ხოლმე მეტეხის ციხეში მამის მოსანახულებლად, ეს სულ რამდენჯერმე მოხდა, შვილებს ხვდებოდა ისე, თითქოს მას არაფერი აწუხებდა და აი ამ ფაქტიდან ჩანს, როგორ უფრთხილდებოდა ის ადამიანებს, საკუთარ შვილებს, რათა მძიმე ტვირთით არ გამოეშვა იქიდან, კიდევ უფრო არ დაემძიმებინა მათი ყოფა აი ასეთი ტრამვის შემდეგ, კონფისკაციის შემდეგ, დაჭერის მამის დაჭერის შემდეგ და მუდმივი შიშის ქვეშ ყოფნა, რომ მათაც იგივე ბედი ელოდათ. გარდა ამისა, მე მამაჩემისგან ვიცი კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც პრესაშიც გამოქვეყნდა, რომ როდესაც ის ციხიდან გამოუშვეს, მეტეხის ციხიდან როდესაც გამოუშვეს, ეს არავინ არ იცოდა. ეს მოხდა მოულოდნელად. ეს იმდენად დაუძლურებული იყო, რომ
ძალიან ნელა მოდიოდა სვენებით ქალაქის ქუჩებში სრულიად მარტო და მამაჩემი ყვებოდა რომ ესე იგი მეზობლის ბიჭი მოსულა ბებიასთან და შეუტყობინებია რომ ვირის ხიდზე დავინახე პატრიარქიო და ბებიაჩემი სასწრაფოდ გაქცეულა შესახვედრად. როგორც ჩანს, ისე ნელა მოდიოდა პატრიარქი და ისე სწრაფად გავრცელდა ეს ცნობა მთელ ქალაქში, რომ როდესაც ის სიონს მიუახლოვდა და ბუნებრივია რომ სწორედ სიონში მივიდა პირველად, მთელი ტაძარი უკვე სავსე დახვდა და გადადგა თუ არა ნაბიჯი, შევიდა თუ არა ტაძარში, მრევლი მუხლებზე დაეცა და პატრიარქს სიხარულით აღმოხდა, რომ როგორც ჩანს, ჭეშმარიტი ქრისტიანობა ჯერ კიდევ საქართველოში არსებობს და მას ვერაძალა ვერ გაანადგურებსო. აი აქ ჩანს ამ ფაქტში ჩანს თვითონ პატრიარქის პიროვნება, რომ ის არსად არ წავიდა გამოშვებისთანავე, არც შვილებთან, არც ოჯახში, არამედ მივიდა სიონში, სადაც მას როგორც ჩანს თავისი ჭეშმარიტი სამშობლო ეგულებოდა. კათოლიკოსი ამბროსი გარდაიცვალა 1927 წლის 29 მარტს. 1995 წელს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ შერაცხა წმინდანად, წმინდა მღვდელმთავარ ამბროსი აღმსარებლის სახელით. განჩინებით და საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის კრებისათა ვაწყალზე უწმინდეს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი ამბროსი ხელაია კანონიზებულ იქნეს წმინდანად და ეთოს მას წმინდა აღმსარებლობა. ამინ. სულ რამდენიმე ნივთი გადარჩა წმინდა პატრიარქის ცხოვრებიდან. მისი სოხუმის სახლი ამ რამდენიმე წლის წინ დაიბომბა და დაინგრა. ჭიქები, ციხეში ნაჩუქარი წიგნის საჭრელი დანა, რამდენიმე ფოტოსურათი და სასამართლოზე წაკითხული საბოლოო სიტყვის ხელნაწერი. არის კიდევ მისი არაჩვეულებრივი ქადაგებანი, თეოლოგიური თუ ისტორიულ-ეთნოგრაფიული ნაშრომები, რომელთა დიდი ნაწილი გამოუქვეყნებელია. მაგრამ არსებობს ყოველივე ამაზე ბევრად უფრო ძვირფასი. ეს არის სული ადამიანისა, რომელმაც დაიმკვიდრა ადგილი მასთან, ვისთანაც იყო იგი ამ ქვეყნიურ ცხოვრებაშიც. ერთხელ უთქვამს, მოწმე გული ყოველთვის გრძნობს ქრისტეს სიახლოვეს და მას ატარებს თავის არსებაში. ერთი სიტყვით არსებობს სული, ღვთისმოყვარე და ერისთვის თავდადებული მღვდელმთავრისა, ახალი წმინდანისა, წმინდანთა დასში.